ძალიან მალე ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე უსაყვარლესი ქალაქის დღესასწაული თბილისობა დადგება. მე ვარ ეკა ხოფერია და მოგესალმებით ახალი თბილისიდან. ახალ თბილის ძველი და საყვარელი სიმღერების ახალი ჟღერადობა უხდება. ჩვენ ვიწყებთ გიო პლუსი ეკა ხოფერიას ტოკშოუში.
ადგილი თბილისში. როდესაც ამ გადაცემას ვგეგმავდი, ჩემთვისაც დავფიქრდი, რომელია ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საყვარელი ადგილი ამ ქალაქში და ერთი ისტორია გამახსენდა. დედაჩემი 17 წლის, ახალი ჩამოსული სოხუმიდან და დღეში რამდენჯერმე აუვლის ჩაუვლის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის შენობას და თავისთვის ოცნებობს. თოდესმე ჩემი შვილები აქ ისწავლიან გადის დრო და მისი სამივე შვილი სწავლობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ყველას გვაქვს ჩვენი ადგილები ამ ქალაქში. ეს გადაცემა თქვენზეა და თქვენს საყვარელ ადგილებზე ამ ქალაქში. ერთი რამ რაც უხდება ახალ თბილის თუ ძველ თბილის, ეს არის მშვენიერი ყვავილები. ძალიან კარგი ამბავი გვაქვს აქაური მაცხოვრებლებისთვის და ალბათ არა მხოლოდ მათთვის. ხუჩაბაც გარდენია შევარდანძისაგან მათ განსაკუთრებული სიურპრიზი ელოდებათ. რაღაც ამის მსგავსის მომსწრეები ვართ ახლა ჩვენ. გამარჯობა. გამარჯობა. მოკე დაგინახეთ და ამბად გავიგე რომ ხუთშაბათობით არა, აბა როგორ? იათ სწორად ეგა. აბა მითხარდი ხე როგორ არის? შაბათობით საღამოს 6 საათზე ვიკრიბებით ხოლმე 14 ნომერთან. რა იდეა, რა კონცეფცია, რა მოხდება? კონცეფცია არის ის, რომ ჩემი აზრით, აივანზე რომლიდანაც მოჩქებს და მოდუხს ყვავილი, ნიშნავს რომ იმ სახლში, იმ აივნიან სახლში ბედნიერი ადამიანები ცხოვრობენ. და ჩემი იდეა და სურვილია რომ ბევრი ბედნიერი ოჯახი ცხოვრობდეს ამ ქუჩაზე და ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში, ხომ? და გვინდა რომ ამ საქმეში ძალიან დაвихმაროთ ამ ადამიანებს, რომ ეს აი რომლებიც გააფორმდა, გალამაზდა, გამშვენდა, მოჩქებდეს ყვავილი. მოჩქებდეს ყველა აივნიდან ყვავილი. ძალიან რაც მომეწონა და მე სიამოვნა ამ თელს პროცესში, იყო ის რომ ადამიანები ზალადობდნენ. და ზალადობდნენ რომ მის აივანზე რაც შეიძლება მეტი ქოთანი ყოფილიყო. ორია, მივესალმები ესე ზალადობას. ყველაზე მოთხოვნადი ყვავილები რომელია, რომელი უნდა, რომელს იტაცებენ ან რომელს ურჩევთ? იცით როგორ არის, ჩვენ ახლა ვრგავთ მცენარეებს ისე რომ კომპოზიციურად გამოიყურებოდეს. ესე იგი ამ კონტეინერში ვრგავთ როგორც მარად მწვანე მრავალწლოვან მცენარეებს, ასევე ერთწლოვან მცენარეებს მეტი ეფექტისთვის. ამ შემთხვევაში ახა ცენტრად აღებულია ქოთნის ცენტრად აღებულია როზმარინი. წინ გადმოეფინება მარადმწვანე სურო და გვერდებზე უკვე ეს მოყვავილე გერანი იმ ეფექტს შექმნის, რომელიც ამბანს მთლიანად მოუხდება და გადმოავსებს მთლიანად აივანებს. შემდეგ და შემდეგ შეიძლება ადამიანებმა, ქალბატონებმა მოინდომონ და ამ საივნე კონტეინერებში ცოტა ბოსტნეული შეურიონ წვანილი. როზმარინი შეგვიძლია კარტოფილთან, შესანიშნავი მსუნელია. დედა რა кай. აი ნახეთ როგორი წიწაკები გვაქვს იქა. მერტო რა ლამაზი წიწაკები ახალ თბილისში. შეიძლება და ადვილად რომ აივნებზე თელი ზაფხული ყავოდეს და აი ესე ისხავდეს. თან ძალიან ცხარია, თან ძალიან დეკორატიული. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ყველაზე ლამაზი ქუჩის მაცხოვრებლები იყავით და ხართ. ყვავილებთან დაკავშირებით, ადრე როგორ იყო და ეხლა რა შეიცვლება? სახლები გალამაზდა, ქუჩა გალამაზდა, აივნები გალამაზდა. ნახეთ როგორი თემა არის. მე გადავწყვიტე რომ ახალ თბილისში და მარაჩოლებრივ ადგილზე ესეთი კითხვით მივმართო ყველა ჩემს სტუმარს. შენი თქვენი ადგილი თბილისში. ეხლა მე ვფიქრობ რომ თქვენთვის ამ კითხვის დასმის ვთქვათ პასუხი უკვე წინასწარვეცი. მაგრამ აი რა შეიცვალა? ბევრი რამ შეიცვალა. უფრო გალამაზდა აქაურობა, სხვა იერსახე შეიძინა ჩვენმა ქუჩამ. რაღაც სიცოცხლე შეემატა ჩვენ ქუჩას. ყვავილებში იქამდეც, თქვათ, ქონდათ ცოდნა, უნარები? თუ ეხლა ბატონიზურას დახმარებ. მე ერთ-ერთი ის მოძალადე მოსახლეობა, რომელმაც ვიძალადე ქუჩში ღამის პირველ საათამდე ველოდებოდი ამ კეთილ ადამიანებს და მითხრეს, რომ ხის აივანზე არ ეკუთნის ყვავილები. მე გამოვძებნი ადგილი ხის აივანზე, რომ როგორმე დამეწყო. საით არის თქვენი სახლი? 28 ნომერი, ნაცრისფერი აივანი რომ არის ხის. იმდენად ლამაზია ეს თბილისური ქართული აივნები. ეს ხო ევროპულია ყველა, რაც ლითონის არის და ქართულ აივნებზე არქიტექტორებმა გაგვიწიეს, ჩვენ ყველგან მოგვინდებოდა, რა თქმა უნდა, ბაღები ჩვენ ვძალადობთ, მაგრამ არქიტექტორებმა გაგვიწიეს კონსულტაცია, რომ იქნებ ხის აივნებს მოვერიდოთ იმდენად ლამაზია, რომ აღარ დაუხუნძლოთ, ხო? სიზღა დაგვჩენია, დაველოდოთ იმ დროს, როდესაც ჩვენთანაც შემოიპარება ახალი თბილისი და ბატონი ზურაბი თავის არაჩოლებრივ გუნდთან ერთად ჩვენთვისაც ჩაატაროს მასტერკლასი. იქამდე შეგვიძლია შემოვიპაროთ ხოლმე.
კიდევ ერთ საინტერესო ისტორიას მოისმენთ თქვენ აღმაშენებლის 34 საიდანაც გამოდიან ჩვენი კიდევ ძალიან მაგარი სტუმრები. გამარჯობა. გამარჯობა ბატონიმე და როგორ ხართ? ქალბატონ ფლორა, გამარჯობა. და ბედნიერი და მიხარია რომ ასეთ ლამაზ ქუჩაზე, მაგრამ სამწუხაროდ აღარ ვცხოვრობ ახლა. ეს იყო თქვენი სახლი, ხო ბატონიმე და? სამეზოში და მეორე სართულზე ვცხოვრობ. აქ ყოფილა თავის დროზე დადიანების სახლი ყოფილა ეს ფლიანად. და აქვე სკოლა იყო, იმ სკოლაში ვწავლობდი 19-ე ვაშტა სკოლა იყო, მაშინ ცალკე იყო ქალთა და ვაშტა სკოლა. ეს უბანე საერთოდ ფიქრობდი სულ რა, ალბათ ყველა ფიქრობს ასე, რომ შენი ქუჩა გინდა იყოს ყველაზე ლამაზი სოფლიო. ხო, მაგრამ ეს რეალურად ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქუჩა არის დღეს, ხო? მაშინაც ხონდა თავისი ლამაზი, რა თქმა უნდა, მაგრამ ძველი იყო ეს ახლები, უსახური რაღაცა. დღეს ესეთი ლამაზია და მე არის ახლა სოფლიოში საუკეთესო ამ თქმა, მაგრამ ჩემთვის ასეა. შესაბამისად, კითხვაზე პასუხი. თქვენი ადგილი თბილისში სად არის? აი ხო გეუბნებით, 20 წელი ვიცხოვრე აქ. მე 80-ში ავხდები ახლა. დანარჩენი საბურთალოზე. მაგრამ მე ვინც მეკითხება, სულ ამბობ, მე ვარ პლეხანოველი. იმიტომ რომ ეს მე სიზრება და ეს მაგონდება. კუთხეში პურის მაღაზია იყო. რამდენი ღამე გამიტენები ეგ პურის რიგში. აქ ეს სარდაფში იყო ნავთის სკლაცე ზახდნენ ესენი. იქ კიდე მთელი დღე რიგში ვიდექით ნავთი, ერთი ბიტონი ნავთი რო გაგვიღო. აქ იყო ეს ჩვენი ბავშვობა, მაგრამ მე და იმ დროს. ბავშვობა, მოდით აქ ქალბატონ ფლორა. ქალბატონ ფლორა, მე რას ფიქრობ, იცით რომ ალბათ ძალიან მაგარია, როცა ბაბუას შეუძლია მოგიყვანოს აი მადგილზე, სადაც ის ცხოვრობდა, მოყვეს მასზე ისტორიები, მაგრამ დია. ამ ხალმა მომხიბლა, იმიტომ რომ აგერ ცხოვრობდა მეზობლა. მომნელი ვარ. ჩვენ აბა მოყევით თქვენ ამბავს? მე ვცხოვრობთ ჩვენ. ესე იგი უბნელები ვიყავით და ნუ აი უბანმა დაგვაკავშირა. ესე იგი არ გამახედა, აი გამოვით თუ არა დამიჭირა. ჩვენ დღესაც ვამბობთ რომ ვართ პლეხანოველები და ჩვენ ვართ მე პირადად ვარ 23 სკოლელი. ეს იყო ქალაქში, არა მარტო ქალაქში, ქვეყანაში გამორჩეული სკოლა, ექსპერიმენტული სკოლა იყო. და გამოირჩეოდა არა მარტო თავისი აკადემიური წარმატებით, ულამაზესი გოგოები იყო. აი რო ჩამოვთვალო მართლა ძალიან გო და რო გამოვიდოდეთ ეს ბიჭები იქ ჩამსკრივებულები იყვნენ და მოკლედ აი ესე. თქვით ვიდექით იქ რა. ისე იგი შემთხვევით ვიდექით. მაშას ესე იგი კაპიტან ფლორას და ბატონ იმედას მთავარი ადგილი თბილისში შეიძლება ითქვას არის აი ეს, სადაც ჩვენ ხოლმე ძალიან საყვარელი დრო იყო, ჩვენი ბავშვობა და ახალგაზრდობა. კაპიტან ფლორა, და თქვენი სახლი რომელი იყო? სახლი იყო აი მარჯანიშვილის მოედნი და რო გამოხვალთ, იქვე არის, იქ იყო თევზის მაღაზია, ვებერტელა თევზის მაღაზია და იმის გვერდით არის უზარმაზარი იტალიური ესო. ასე რომ ეს არის 34 ბლეხანოვის. ამისა იყო 80 ნომერი ბლეხანოვის. აი ის იქეთ არ გამახედა. იქამდე მივედი და მიჭირა 34 და 80. მე ვარ ესე დაბადებული ფლორასგან და დავხნა, მაგრამ აგერ შვილთა შვილებიც არიან უკვე ჩემთან ერთად და ეს არის ბედნიერება. ელენე და ლადო. აქ რა მოგეწონათ ყველაზე ძალიან? სოკოები. სოკოები. ეს კამი გავს სოკოს? არა. ეს კამი რას გავს? აბა როგორ გონია? რამე? რას გავს აბა ეს? კატას გავს ეს კამი? არა. ხსაცმელს გავს. ხსაცმელს გავს ეს კამი მართალი? ხო, ხო. აბა ვინ მეტყვის ბაბუ რომელ სახში ცხოვრობდა? გამოიცანით ეხლა. აბა თითიმიუში, აბა ცხითაში. კარგი, მაგრამ აქსა ცხოვრობდა? ელენე, აი. ოჩა, ელენემ გამოიჩინა. იცით რა ქვია აქაურობას ახლა? ახალი ტფილისი. აბა ვინ გაიმეორებს? ქვი? ახალი. ხმამაღლა ტფილისი. ახალი? ტფილისი. ახალი? ტფილისი.
ვაშა აბაშიძე, ჩემი კიდევ ერთი რესპონდენტი, თქვენი ადგილი თბილისში. მე მგონი ეს ამას უკვე კონკურენციას ვეღარ გაუწევს სხვა ადგილები. ხონ პრინციპში ჩვენი ამოცანა რაც იყო ეს პროექტი რომ დავიწყეთ, რომ გაჩენილი იყოს ეს სივრცე ქალაქში, მით მართლაც არ იყო ესეთი სივრცე, ასეთი ამ მოცულობის, რომ ყოფილიყო საფეხმავლო, ნუ კაი კეთილმოწყობა ყოფილიყო და დიზაინიც ყოფილიყო ისეთი, რომ ადგილობრივსა და ტურისტებს მოწონებოდა და ყოფილიყო რაღაც რეკრეაციული და სასეირნო დასასვენებელი ადგილი. და ეს ამოცანა პრინციპში შევასრულეთ. ასევე იყო, რომ ეფექტები ქონოდა ჩვენ როგორც ეკონომიკური, ასევე ადგილობრივებისთვის ყოფილიყო ძალიან დადებითი და უკვე ეს სახეზე გვაქვს, იმიტომ რომ უძრავი ქონებები ძალიან 5-6 და 6-ჯერ მეტი ღირს, რაც აქამდე ღირდა და ეს ეფექტი უკვე ჩვენ გვაქვს სახეზე და ეხა უკვე მიდის ასე ვთქვათ გაქირავები და ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ ქუჩაზე მოხდეს ისეთი ბიზნესების შემოსვლა, რომ ადეკვატური იყოს ამ ქუჩის და ნუ აი ითხოვს უკვე რაღაც პატარ-პატარა კაფე, იმიტომ რომ იმხელა ტრაფიკია უკვე ამ ქუჩაზე, რომ უკვე მოთხოვნა გაჩნდა ძალიან დიდი. მე ვიცი, რომ 2016 წლის ბოლომდე სრულდება ეს ერთგვარი ეს პროგრამა. რა დარჩა, რა უნდა დასრულდეს? ну ჩვენი ერთ-ერთი კიდე ამოცანა არის თბილისში რაც შეიძლება გავზარდოთ არეალი ესეთი სივრცეების ანუ და მით უმეტეს ტურისტული საფეხმავლო კონცეფციაც და ეს ტურისტული არეალები და ტურისტული მარშრუტი რაც შეიძლება მეტი და დიდი გავხადოთ ანუ ჩვენ გვაქვს გეგმები რომ ეს პროექტი გაგრძელდეს ახალი თბილისის პროექტი მეორე ეტაპი დაიწყო და უკვე ვავაპირებთ რომ ზედა ნაწილში ბაღები გადავაბათ ერთმანეს და ერთი მთლიანი დიდი სივრცე შექმნათ ამ ბაღების შეკრით. ასევე გვაქვს კიდე სხვა ამბიციური პროექტები, რომელიც მომავალში გეტყვით, იმიტომ რომ საკმაოდ ამბიციური პროექტებია და საკმაოდ საინტერესო პროექტები. ძალიან ღირებული რაც გააჩნია ამ ქალაქს არის მისი იდენტობა და მისი კულტურული მემკვიდრეობა. ამ ქუჩაზე პრიორიტეტი იმიტომ იყო რომ ძალიან ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და თბილისის ეს აქვს ეს მიმზიდველობა, რომ ის რაც არის იდენტობა ამ ქალაქს ის უნდა აღვადგინოთ და იმას ყოველთვის უნდა მოუფრთხილოთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მდგრადი განვითარება, როგორც ეკონომიკისთვის, ასევე კულტურული ცხოვრებისთვის და ასე რომ იმიტომაც ავირჩიეთ ჩვენეს და ეს მიმართულება ჩემი აზრით არის ძალიან საინტერესო და ძალიან ასე ვთქვათ ეკონომიკურად ასე ვთქვათ მომგებიანიც. დიდი მადლობა ბლაშა აბაშიძე, ქალაქის ვიცემერი, მისი მთავარი ადგილი დღეს თბილისში, ახალი თბილისია. მადლობა, ნახვამდის, ნახვამდის. Are the key jerry?
ძველი და ძალიან საყვარელი სიმღერების ახალი ჟღერადობა. ახალი ჟღერადობა აუცილებლად. ჩვენ, აი მართლა აღფრთოვანებული ვარ, მე დავიბადე პლეხანოვზე. და აი ეხა სანამ დავიწყებდით, აი ფეხით მოვიარე აქაურობა და აი როგორი რამე მაქვს, იცი რომ აი რაღაც მაგარი ამაყივა რა, რაღაცა რომ აი ესეთი უბანი პლეხანოვი ვარანცოვი, აი ესეთი გალამაზებულია. ესეთი აი რაღაცა სიკეთე მოდის, ხალხი გაღიმებული დადის რაღაცა და რაღაცა ის თბილისი გამახსენდა, სადაც სუ დავდიოდი აი ამ უბანში ფეხი და ძალიან მიხარია რომ აი ამ თბილის, ამ ახალ თბილის, აი ამ ლამა შემ თბილის უნდა უმღერო ის ახალი სიმღერები, ახალი არ არის ძველი, მაგრამ ახლებურად გაკეთებული. შენ გაწერია გიო პლიუსი, რას ნიშნავს გიო პლიუსი? ეხლა გიო თავად მოგვიყვება, დაუძახე შენს მთელს ჯგუფს. ეს არის რაღაც ახალი მუსიკა, ახალი მუხტი მოდის და აი ამაში გვერდზე მიდგანან, აი ამ პლუსში ეგულისხმება ძალიან მაგარი ხალხი. აბა დავიწყე, ძალიან მაგარი ხალხი, ძალიან მაგარი მუსიკოსები, ჩემი მეგობრები და თან ჩვენ ერთნაირად ვაზროვნებთ. თავარი ეგ არის. ზურა მახნიაშვილი, რომელიც ის ლეგენდარული, რომელიც ის თელმა საქართველოს და ეხა რაღაცა ზურაც ამ ახალ თბილისთან ერთად გაცოცხლდა. და ზურა, რა შტრიხი, აი რა სიახლე შთაბერეთ და ჩაბერეთ აი ძველ და ძალიან მაგარ სიმღერებს? იო, რომ არა, წეგანაც აღნიშნე, არის განსაკუთრებულად ნოვატორული პიროვნება, ყოველთვის ეძებს რაღაც სიახლეს, დანარჩენი ხალხმა უნდა განსაჯოს, მე ასე ვიტყოდი და გემოვნებით კიდე, ეხლა ის გავაგეთ, ასე გავაგეთ, ხალხმა გადაწყვიტოს ჯობია. სანო, აბა პროგნოზები, რომ მე მგონია, რომ ძალიან დიდი წარმატება ელოდება ამ ამბავს. ეჭი არ მეპარება, მართალი ხარ ეგამ. ეს არის მეორე პროექტი გიოსთან ერთად, რომელსაც ვაკეთებთ ერთად ჩვენ პირველ რიგში მეგობრობიდან ვიწყებთ ყველაფერს და უკვე მე საქმით გადავდივართ. ეს არის მეორე პირველმა პროექტმა გაამართლა, თავისი გააკეთა, მოიხვეჭა სახელი, ვიმუშავეთ კარგად.
და ეს არის მეორე პროექტი, რომელიც ალბათ 10000 ჯერ უფრო მაგრად გაამართლეს. და მე ერთ-ერთი კიდე მთავარი რაც უნდა აღინიშნოს, ის არის რომ მე მგონია რომ გიოსიმღერები მართლა ძალიან პოპულარულია ახალ თაობაში, მაგრამ ვფიქრობ რომ ამ პროექტით ეს იქნება ყველა დისკოთეკის განუყოფელი ნაწილი. მართალი ვარ? ესია, ნამდვილად მე მინდა რომ დავამატო ბევრი ამე ითქვა, მაგრამ ნუ ძალიან მაგარი ხალხია შეკრებილი, ძალიან მაგარი მუსიკოსები და თემაა ისეთი. არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ქართულია და რაღაცა სხვანაირად ავაჟღერე და გვინდა რომ ავაჟღეროთ. ეს მხოლოდ დასაწყისია, მინდა გითხრათ, რა ვიცი. ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი კითხვა იყო შენი ადგილი თბილისში. ნუ მე მგონია რომ ეს ადგილი ძალიან ბევრისთვის გახდება მისი. რაღაც თავის პატარ-პატარა ისტორიებს თქვენთვის უკვე თუნდაც ის რომ პირველი ეს პრეზენტაცია შედგა აქ, ხო? რა ძალიან მიხარია და გიო, დამეხმარე, აი შენ კიდევ გაქვს რამე ისეთი ერთი ადგილი შენი თბილისში, შენი ადგილი თბილისში? მე სუამას ვამბობ რა, რომ დავიბადე პლეხანოვზე, შენ გადაცემაში ვთქვი ერთხელ, გავიზარდე საბურთალოზე, სწავლობდი ვაკეში, რუსთავაზე მუშაობდი, ორთაჭალაში. ამიტომ ჩემი ადგილი არის თბილისი და თბილისი არის ჩვენი სახლი. და აი თბილისი ჩვენი სახლი, ადგილი არ არსებობს ჩემთვის, ყველა უბანი ჩემთვის ჩემი სახლია და აი პლეხანოვზე რომ ვიწყებთ აი პირველად აი ჩვენ ბიჭები აი ამას აი ამ გაახლებულ საოცრებაში სადაც ვდგევართ, აქედან მინდა რომ აი ყველა ახალგაზრდამაც აი თბილისს უმღეროს, თბილისიდან დაიწყოს, ქართული ავიტაცოს და იმან მიშამ სწორი თქვა, რომ ქართულია და თან ეხა თანამედროვეა და აი ეს გვინდა რომ ახალგაზრდებს შევთავაზოთ სხვანაირი ჟღერადობა. ეს გადაცემა ვერ შედგება ერთი ადამიანის გარეშე, ეს არის გიორგი კალანდია და გიორგი, ყველას ვეკითხებით, შენი ადგილი თბილისში? Ну, логикурия, чертс ყველა საყვარელი ადგილი არის საქართველოს ხელოვნების სასახლე, გამორჩეული შენობა და მე თანხმეთ თავისი ექსტერიერით, მაგრამ არის კიდევ ერთი შენობა, რომელიც შიგნიდან არის ალბათ ყველაზე გამორჩეული, ყველაზე ლამაზი. აი ეს არის ის შენობა, რომლის წინაც ვდგევართ, დავით აღმაშენებლის 36, თუმცა ერთ უცნაურ რამეს გეტყვი. ჯერ ესეთი ასეთი გაფორმებული, ასეთი სილამაზის, ასეთი ბევრი ფერი და თან ასეთი სადა, ძალიან ცოტა. მაგრამ იმდროინდელ თბილისში, ესე იგი მე-19 საუკუნის დასასრულისა და მე-20 საუკუნის დასაწყისის თბილისში იშვიათად ნახავდი ქართულ წარწერას. იმიტომ ეს მაინც რუსეთის იმპერია იყო, მაინც უფთოდნენ კი არ არისო, მოკლედ მოდაში ქართული წარწერები, მაგრამ იყო ერთი კაცი, ვინმე ერასტი ჭავჭანიძე, რომელმაც თავის შენობაზე გააჩინა ქართული წარწერები, ლუქსემბურგის მეურნეობა ან ფენტ. შიგნით ინტერიერი ისე არის მოწყობილი, რომ აი, არ ვიცი, ლუვრი, ვერსალი, ნებისმიერი ადამიანი ინატრებდა და კიდე ერთი რამით არის უნიკალური, სანამ შიგნით შევალთ, უნიკალურია იმითი, რომ ჩვენ ძალიან ცოტა თანამედროვე თბილისში არის ძალიან ცოტა სახლი, სადაც ძველი მეპატრონეების, მემკვიდრეები ცხოვრობენ. აი თუმცა ამ სახლში ეს ასე არის და მოდით შევიდეთ იმ სადარბაზოში. მე შევიდეთ და ეს სადარბაზოც არის, მე ვფიქრობ, რაღაც აი საოცრად ლამაზი. ეს ყველაზე გამორჩეული თბილისში, ყველაზე ლამაზი. სხვათა შორის ფლორენციელი მხატვრების მოხატულია, მაგრამ მოდი გავაღებ, აი მომცა გასაღები. მე პატრონის ნებართვით შევდივართ, რა თქმა უნდა. საოცრებს. ამ სადარბაზო ბევრი გაჭირვება გამოიარა, სამოქალაქო ომიც გამოიარა, რევოლუციაც გამოიარა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს სფერები შენარჩუნდა. ანუ ხვდები რამდენად მაღალ დონეზეა გაკეთებული. და საყურადღებო რა არის, იცი, აი უნდა მოძებნოთ. სხვათა შორის აქ არის ვეფხის ტყაოსნის სცენებიც მიხაი ზიჩის ცნობილი ილუსტრაციების მიხედვით, სადღაც უნდა იყოს ეს სცენები და ალბათ შეგხვდება. ხალბატონი თამარი, ერასტი ჭავჭანიძის თამამავალი, ის თავად მოგვიყვება ბევრ ისტორიას, მაგრამ მას აქვს ფოტოები ერასტი ჭავჭანიძის. ამიტომ აი ამ სახლს ამ თვალსაზრისით გაუმართლებ. უნიკალურია. კი, აი დაგვიდი, აი ტარგელი, აი აფთანდილი. აი ძალიან ცუდად არის შემორჩენილი, მაგრამ ვეფხის ტყაოსნის სცენები არის. ეს იყო აბსოლუტურად ეროვნული კაცი. მაშინ ამას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ვეფხის ტყაოსნის სცენებით მოგეხატა, შენობაზე გარედან ქართული წარწერა გაგეკეთებინა და ასე შემდეგ. ჩვენს გაგვიმართლა, აი აქ არის ფედა
რუსული ეჩ ერასტი ჩავჭარინძე. ამისი აღნიშნული. ქალბატონი თამარ. ამას მე როგორც ვიცი, ერასტი ჩავჭარინძის ფოტოებიც აქვს და ქალბატონი თამარ, როგორც ვთები, ერასტი იყო მაშინ საქართველოს ძალიან ცოტა იყო ასეთი შეძლებული ადამიანი, არა? ბევრსო ცარაჯიშვილი ჭავჭანიძე მეტი არც ყავდა. ჭავჭანიძე გველესიანი, მე ასეთი ფირმაც დაარსეს მაგ. ხო. კი, ჭავჭანიძე გველესიანი. რასაკეთებდა რის? მანუფაქტურით ჰქონდა საწარმო მანუფაქტურის დრეზდენში და გერმანიაში, ლაიფციგში. დაიწყო თავისი მოღვაწეობა 6 წლის ბიჭმა ფურნაში. ეკა. აი ეს იყო ძალიან საინტერესო გვიდა ფურნეს. გვერდზე იყო გალანტერიის გერმანელი მფლობელი და 6 წელიწად 6 თვეში უკაცრავად ეს პატარა ბიჭი ლაპარაკობდა გერმანულად. უკვე. იმდენად მოეწონა ლაიფციგში გაუშვა. იმდენად მოეწონა და იმდენად როგორც ჩანს ლამაზიც იყო, არაჩვეულებრივი ნიჭიერიც იყო, იმიტომ რომ წარმოედგინეთ, რომ აი ეს დააკვალიანა, მისცა განათლება, იქიდან როცა ჩამოვიდა, უკვე იყო ჩამოყალიბებული ევროპელი ქართველი. აი ეს არის ევროპა საქართველოში. როდესაც ევროპელები არიან საქართველოში. ილია ჭავჭავაძის შეგონება ყურად იყო. აი რასაც იღებდა мама იყვებოდა რომ შავპურს ჭამდა. ბანკში დებდა და უკვე მიზნად ჰქონდა. მიზნად დასახულიც იყო როგორც ჩანს რომ აი როდესაც იქ წავიდა და ნახა ასეთ ევროპული კულტურა, აი მიზნად დაისახა რომ ჩვენს ქვეყანაში საქართველოსში გაეკეთებინა ასეთი აი მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან დიდი ღირსება ამ პიროვნების. მე წარმოდგენაც არ მქონდა რომ აი ერთი 30-40 წლის წინ რომ მე ასეთი სულიერი კავშირი მექნებოდა აი იმ პიროვნებასთან რომ მე რომ დავიბადე ის უკვე გარდაიცვალა. მაშინ ახალგაზრდობის ამას ვერ ვგრძნობდი. ეხლა თვითეული მისი ნაბიჯი. აი აქ რომ მოდიან მშენებლები, გაოგნებულები არიან. აი ეს კედრის ჩარჩოები, აი აქ არაჩოლები, ერთი ჭია რომ აი ნახეთ, აი როდესაც გაწმინდეს მშენებლებმა, აი სუნდელიასტის არავით არის ჭის არ არის და ისეთი დარაბებია ისნი და რაღაცნაირად აი ნახეთ აი როგორ იხურება როგორ არის აი ეს გაოგნენ აი ეს აი ეს არის 100 წლის აი ნახეთ როგორ იხურება ეს მიჩვენებ აი აი 100 წელია გასული საოცრებო smart აი ხარ კიდე იცით რა ბევრი ასეთი თბილისელი გვჭირდება რომელიც ამ ისტორიას ასე მოუფრთხილდება ევრორემონტს არ გააკეთებს და ამას შეინახავს გენა უნდა აი ამის უნდა იმიტომ რომ აქ იყო არაჩვეულებრივი ნახატები არის შესაძლებლობა იმის რომ აღდგეს მთლიანა იცით რა რესტავრატორებმა მითხეს რომ არის ამის შესაძლებლობა იმიტომ რომ დაიწყეს და მე შეეშინდათ რომ არ გააფუჭონ და დატოვეს. მე არც მინახია თბილისში მოხატული კარები. კარები მოხატული. აი ერთი შენობა, ჩვენ შენობაში აღვადგინეთ ესკიზების მიხედვით, მაგრამ აი მე პირადად პირველად ვხედავ თბილისში ეს. ჩემი ბავშვების დროს მოხატული იყო და მე მართლა? კი, მე მახსოვს ეს ყველაფერი 4-5 წლის გოგონა რო ვიყავი, მაშინ იყო მოხატული და მე ნუ გადაიღება და ევროპული ქალაქი იყო თბილისი აშკარად რა, ევროპული ქალაქი იყო. ეს კამი იტალიიდან არის ჩამობრძანებული ეს კამები, მაგრამ მე დავარქვი ქალბატონია თბილისის კამები, იმიტომ რომ ძალიან მოუხდა აქაურობას. იამაკაც არის ჩემი კიდევ ერთი სტუმარი ამ არაჩვეულებრივ ადგილზე, რომელია თქვენი ადგილი თბილისში? სკამით მინდა დავიწყო. თბილისისთვის და ზოგადად ქართული საზოგადოებისთვის ამ ტიპის სკამი უცხო არ იყო, ვინაიდან ამ ტიპის სკამი იდგა ალექსანდრე ჭავჭავაძის მამულში და რომანტიულ სკამს ეძახდნენ. ასე რომ ეს ჩვენი წინაპრებისთვის უცხო არ იყო და ჩვენთვისაც ასე ვთქვათ მშობლიურია. რაც შეეხება ჩემ ადგილს, ძალიან საინტერესო შეკითხვა. ზამთარში ჩემთვის თაწმინდა დათოვლილი თბილისის ხედით შემოდგომაზე ალბათ ქიაჩელი ვერა სადაც ყვითელი ფოთლები ცრიალებს გაზაფხულზე ალბათ რიგის ქუჩა სადაც პირველად ყვავის ხოლმე ხეები ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იქ შემიმჩნევია და ზაფხული იმდენად მიყვარს რომ ყველაფერი მიყვარს თბილისში ჩემი დაბადების დღიდან გამომდინარე მაგრამ ალბათ ეს ადგილი ასევე გახდება ია თქვენი ადგილი თბილისში ხო
ეს ადგილი უკვე გახდა გახსნის დღიდან აქ სულ გაღიმებული ხალხი დადის, აქ ყოველას ერთმანეთი უყვარს და არის სრულიად განსაკუთრებული ადგილი, სადაც მუდმივად გინდა იყო, დაბრუნდე და იარო. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ერთ-ერთი ლოკაცია უკვე ძალიან საყვარელია, როგორც უკვე აღნიშნეთ თქვენთვის, თბილისობის დღესასწაულზე გვექნება აქ სულ სხვა თბილისობა. აბსოლუტურად განსხვავებული კონცეფცია გვაქვს ამ ლოკაციაზე. რა მოხდება აქ? ცოტათი გვინდა, რომ დავიტოვოთ ჩვენთვის და იყოს სრულიად თანამედროვე, აბსოლუტურად უცხო, ისეთი როგორიც ჯერ არ გაკეთებულა და აი ამ არქიტექტურას, რაც ახასიათებს, რომ არის ძველი თბილისისთვის დამახასიათებელი არქიტექტურა და აბსოლუტურად თანამედროვე ტექნოლოგიებით აღდგენილი, სწორედ ამ ტიპის კონცეფცია შემოგთავაზა თბილისობას. Ну, ისღა დაგვჩენია, დაველოდოთ პირველ თბილისობას ახალ თბილისში. ყველაზე თბილი ქალაქი რომელია? ვინ იცის? ჩვენია, ჩვენ ვიყვარს, ჩვენ ვიცით. ესე იგი, როდესაც გიორგი ნაკაშიძე არ მოდის ჩვენთან გადაცემაში სტუმრად, მას შევთხოვით, ხვდებით ახალ თბილისში. შთაბეჭდილებები მინდა აქაურო? შთაბეჭდილებები ჩემო ძალიან პოზიტიური, იმიტომ რომ მე სახლი მაქვს ზედ მოედანზე, აქ ვარ გაზრდილი. ვარაცოვის მოედანი ერქვა, ეხლა საარბიუკენის მოედანი და აღმაშენებლის მოედანი. ხო და ვეღარ მიხვდი რა დაუძახ, მაგრამ ჩემთვის მაინც ვარაცოვის მოედანია და სამ სიამონეს, როდესაც ესეთი პოზიტიური რაღაცა მოხდა, რომ შეიძლება საფეხმავლო გახდა, გამონაბოლქვი არ იქნება, ბევრი ტურისტები იულიან. ჩვენ შურს თქვენი საქმის კურსში ხართ ხო? დანარჩენებს ყველას. დანარჩენებს ვინც არ ცხოვრობ. ხო, კი, ძალიან გშურს. ხო და ჯერჯერობით რაღაც ეს აი პირველი ადამიანი ვინც თეთრი შურით შურსო მითხრა და ის არის შენი ადგილი თუ აი კიდევ გაქვს რაღაც ერთი ადგილი, რომელიც შენია, რომელიც რაღაც ისტორიას უკავშირდება? ჩემი ადგილი, ეს იმდენად ჩემი ადგილი არის, რომ მე აქ ბებია ცხოვრობ და ას გარდაცვლილი და ჩემი ბავშვობის 60-80% თითქმის შუაგმა გატარებული და აი შატალოზეც კი რომ მოვდიოდი სკოლიდან, ბებიასთან აი ფეხით გამოვილიდი მთელ ქალაქს, რა უცნაურია, საბურთალოდან მოვდიოდი ფეხით, ბებიასთან მოვიდოდი და მე აქ კინოთეატრები, აქაც იყო კინოთეატრი, იქაც იყო კინოთეატრი. რა ვიცი, აქ ბევრი კინოთეატრები იყო და სულ დავდი. კი, ამ გაყოლებაზე იყო აი ესეთი პატარა კინოთეატრი. აი პირველი წამე, რაც გამოვედი და ვათვალიერებ ეხლა და მაინტერესებს აი როგორ არის შეხამებული ფერები და რაღაცა და ამდენად აზრი ჯერ არ მაქვს, რა ჩამოყალიბებული, მაგრამ ის რომ საფეხმავლოა უკვე მაგრამ მომწონს რა. კარგი. გილო, ცოტა მართლა ძალიან ბედნიერები ხარ და სამაგარ ადგილზე რო ხარ. მადლობა, გაიხარეთ, მადლობა. ჩვენი პატარა ლამაზი თბილი ხა მითხარი პირველად ხარ აქ? იცი რა, ძალიან მომწონს მართლა. მომწონს პირველ რიგში ის, რომ ადამიანები გამოდიან, საერთოდენ რაღაცა ერთმანეთს ხედავენ. კიდე ისტორია მოისმინა, რომ ისეთ ვინმეები შეხვდა ქუჩაშია, რომელიც წლების მანძილზე არ მინახავსა და ძალიან საყვარელი ადგილია. ჩემი ადგილი თბილისში. ყოველას აქვს რაღაც თავის ადგილი. აი, რა გაქვთ თქვენ? მე მიყვარს უფრო აი ქეთ, სადაც არის თოჯინების თეატრის პატარა ქუჩები. მე უფრო პატარა ქუჩები მიყვარდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ქუჩაც შემიყვარდება, იმიტომ რომ ჩემსაცთან ძალიან ახლოს არის და კარგი ადგილი იქნება. არ ვიცი, მაინტერესებს როგორი კაფეებია, როგორი ასე ვთქვათ, რა ისტორიებისთვის შეიძლება აქ მოხვიდე. სტუმარი რისთვის დაპატიჟო, ვიცი, რაღაცა საქმიანი წერტილებიც არის. რა ვიცი, ნახოთ რა ქუჩა დაერქვა, მაგრამ სხვა ადამიანები ქნით მაინც, რა აი რისთვის ვიკრებებით. ეს არის ახალი თბილისი და ნინო ქათამაც, რომელიც მართლა შემთხვევით შეგხვდა, უთხარო შემთხვევით. არა, შემთხვევით ხო. გადასტუმროთ. მადლობა, ნინო. ბედნიერები. მე და მარინა კახიანი ჯერჯერობით ახალ თბილისში ერთადერთ კაფეში, პირველი კაფე არის, რომელიც გაიხსნა, ეს უცებ აქაურობა როგორ მოგწოს, იმიტომ რომ პირველად ხარ, როგორც ვიცი.
ძალიან მომეწონა, გულწრფელად ვამბობ. მიყვარს ეს აღდგენითი სამუშაოებს რო ატარებენ, რესტავრაცია. ეთყობა ძალიან მიყვარს ძველი თბილისი, ძველი სახლები და ძალიან გული დამწყდებოდა რომ ეს სახლები დაენგრიათ და აეშენებიათ ახალი. ეს რო ძალიან მომწონს. ფერთა გამა ძალიან მომწონს. შეხამება არის ძალიან გემოვნებით. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არ ვიცი ვინ დამეთანხმება, ვინ არა. და ჩემთვის იმდენად ძვირფასია ეს ადგილები. რას უკავშირდება? რა გითხარ, თქოს ჩემს ახალ ბავშვობას უფრო, იმიტომ რომ ნუ მე მოგხსენებათ ცხოვრობდი რუსთაველზე და დღემდე ნუ ჩემი ასე ვთქვათ, ყველაფერი მთელი ცხოვრება გავატარე რუსთაველზე. ცხოვრობდი რუსთაველზე, მუშაობ რუსთაველის თეატრში, თეატრალური ინსტიტუტი დავამთავრე. მანამდე სწავლობდი ქორეოგრაფიულ სასწავლებელში, რომელიც აი აქვე იყო. აი ეს ქუჩა, რა გითხრათ, რომ მოხედრიყავით ხიდის იქით, დედაჩემი მაკითხავდა, პატარა როცა ვიყავი და აქედან ფეხით გადავდიოდით ხოლმე მშრალ ხიდზე და ძალიან მიყვარდა. აქვე იყო კინოთეატრი კოლხეთი ჩემს ბავშვობაში, ესე რომ დავდიოდი ამ კინოთეატრში. ანუ ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი გავატარე აი ამ ქუჩაზე. მართლა არანორმალურად მიყვარს ჩემი ქალაქი თბილისი და მткиვა ხოლმე როცა რაღაცა ისე არ ხდება და მიხარია როდესაც რაღაცა ახალი კეთდება. მიყვარს ესე განსაკუთრებით მაინც აი რუსთაველი, სოლოლაკი, აი ეს უბნები, პლეხანოვი, ძველი უბნები, იცით და როცა ცოტა მაქვს, ნუ ყველასა გვაქვს, სახიობებსაც გვაქვს, სხვათა შორის ესეთი ცოტა დეპრესიული მომენტები. ხო, აი სად მიდიხართ? სოლოლაკში ვსე, ნუ ძირითადად. ესე ქუჩებს დაუყვებ. ჯოგოდ მარტო მიყვარს. ხანდახან ვიძირები წარსულში, მოგონებებში და ალბათ როგორც ყოველას ის მოგონებები უფრო, როგორ გითხრათ, უფრო ჯადოსნურად გეჩვენება დღეს, ყველაფერი კარგად, ლამაზად და რაღაც ესეთი ბავშვური ის მჭირს. Ну, რაღაც ნაწილობრივ დავრჩი Алиса в стране чудес და სულ ის მომენტი მაქვს, აი მანქანა რომ მქონდეს ეს დროის. მართლა მაქვს მთელი ცხოვრება მაგას მომენტი, რას ვიზამდი. რა თქმა უნდა, ყოველას მომავალი გვაინტერესებს, მაგრამ წარსულში ვისეირნებ. მართალი გითხრათ, მე ალბათ ვერსად ვერ ვიცხოვრებდი. ხო, ეს მინდოდა მეკითხა. არის რამე ქალაქი, რომელშიც იცხოვრებდით სხვაგან? იცი რა, ძალიან ბევრი ქალაქი მომწონს საერთოდ. ასე როგორ შეიძლება თქვა ხობი, მაგრამ მოგზაურობა არის ჩემთვის. გამოვიჩნე რომი, იტალია უფრო. იცი რა, ვერსად ვერ ვიცხოვრებდი, თუმცა ვგიჟდები რომზე, იტალიაზე და ესპანეთზე. განსაკუთრებით ეს ორი ქვეყანა მომწონს, მიზიდავს. ძალიან მიყვარს მოგზაურობა აზიურ ქვეყნებში და აღმოსავლეთის ქვეყნებში. რაღაც სხვა იდუმალება არის, საინტერესოა, ჩვენგან ბევრი რამ განსხვავებული, თუმცა რაღაცები საერთოდ ალბათ ადამიანური, მაგრამ მართლა ვერ ვიცხოვრებდი სხვაგან ჩემი ქალაქის გარდა. მართლა საოცრება იყო, იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ თითქოს გაცოცხლა ის ძველი თბილისი.